Patrono Vachtang, როგორ შეაფასებდით ხელისუფლების წინადადებებს საარჩევნო გარემოს გაუმჯობესების თაობაზე? ხელისუფლების მიერ წარმოდგენილი წინადადებები დაკავშირებული არის საარჩევნო გარემოსთან. და იმისათვის, რომ შევაფასოთ ეს წინადადებები, უნდა თქვათ აუცილებლად, რას ნიშნავს სამართლიანი საარჩევნო გარემო. ეს არის არჩევნებთან დაკავშირებული არა ერთი და ორი, არამედ გაცილებით მეტი საკითხის ისე გადაწყვეტა, რომელთა ერთობლიობამაც უნდა მოქცეს საარჩევნო გარემოს სამართლიანობის ვთქვათ მაღალი დონე. ეს იმას ნიშნავს, რომ თუ რომელიმე საკითხი არ იქნა სათანადოდ გადაწყვეტილი, მაშინ სამართლიანობის ხარისხი იქნება უფრო დაბალი. ეს საკითხები, რაც აუცილებელია სამართლიანი არჩევნების უზრუნველსაყოფად, შეიცავს იმასაც, რაც ხელისუფლებამ წარმოადგინა თავის წინადადებებში. მაგრამ სრული პასუხისმგებლობით შემიძლია ვთქვა, რომ ეს არ არის ის საკითხები, რომელთა გათვალისწინების გარეშეც გარემო ვერ იქნება სამართლიანი. საქმე ის გახლავთ, რომ ეს პრობლემები, რაც უკავშირდება სამართლიანი საარჩევნო გარემოს შექმნას, თავის მხრივ შეიძლება დაიყოს პირველ მნიშვნელოვან საკითხებად, ანუ ისეთ საკითხებად, რომელთა გადაჭრის გარეშე სამართლიანი საარჩევნო გარემო უბრალოდ ვერ იქნება, თუნდაც ყველა სხვა საკითხი გადაწყდეს, და სხვა საკითხებად, რომელთა სწორი გადაწყვეტის შემთხვევაში სამართლიანობის ხარისხი მკვეთრად გაიზრდება. რომელია ეს საკითხები? მე ვფიქრობ, ყველა დამეთანხმება იმაში, რომ უაგრესად მნიშვნელოვანი არის ამ მრჩეველთა ზუსტი აღრიცხვა, ვინაიდან ამის გარეშე ჩვენ ვერ ავიცილებთ თავიდან ვერც იმ ყვადაღებულ სხვადასხვა სახის კარუსელებს, ვერც ბიულეტენების ჩაყრებს, ვერც მიწერებს ამ მრჩეველთა სიებში, ანუ საბოლოოდ ვერანაირად ვერ მივახცევთ სამართლიან შედეგს. და მეორე, ეს არის საარჩევნო სისტემა. დღეს არსებული საარჩევნო სისტემა, დღესაც წლების განმავლობაში მოქმედებდა, ისეთია, რომ შეიძლება ერთმა პარტიამ მიიღოს, თქვათ, ამ მრჩეველთა ხმების 40%, სამაგიეროდ პარლამენტში მიიღოს მანდატების, თქვათ, 60-იან 80%, რაც ცხადია სრულიად უსამართლოა. ამით იმის თქმა მინდა, რომ ამ ორი პრობლემის გადაჭრის გარეშე ყველა სხვა საკითხი, რომც გადაიჭრას სწორად, სამართლიანი საარჩევნო გარემო არ გვექნება. გვექნება უაღრესად უსამართლო გარემო, სადაც ვერ მივახცევთ სამართლიან შედეგს. ამდენად, ხელისუფლების წინადადებები ამ თვალსაზრისით აბსოლუტურად არასაკმარისია სამართლიანი საარჩევნო გარემოს შესაქმნელად და აქ აუცილებლად ხაზი უნდა გაესვას მორალურ მხარესაც. ის ფორმა, როგორც ხელისუფლებამ წარმოადგინა თავიდან თავისი წინადადებები, სადაც თქვა, რომ არჩევნების შედეგების მიხედვით ის პარტიები, ვინც გადალახავენ 5%-იან ზღურს, მიიღებენ არჩევნებზე დახარჯული თანხების კომპენსირებისთვის 1 000 000 ლარს, დატვირთა იმ პირობით, რომ ამას